საღამშვიდა ქანუყურებთ გადაცემას ჩემი ექიმი, რომელსაც BMC-ს გუნდთან ერთად წარმოგიდგენთ თქვენთვის სტუდიაში. მე თამარ კიკნაძე და ჩემი თანაწამყვანი სოსო ჯახია ვმუშაობთ. დღეს სეზონის ბოლო ეთერი გვაქვს, ცოტათი განსხვავებული. ერთგვარად უნდა შევაჯამოთ წელი და გესაუბროთ იმ გამორჩეულ და განსაკუთრებულ кейსებზე, იმ წარმატებულ ოპერაციებზე, რომლებიც კლინიკა BMC-ში გაკეთდა და სერვისებზე, რომლებიც მუდმივად ახლდება და იხვეწება. ამიტომ სოსო არა მხოლოდ ჩემი თანაწამყვანი დღეს, იგი ამავდროულად ჩემი რესპონდენტია ამ ეთერში. ერთგულმა მაყურებელმა კარგად იცის, რომ იგი ამავდროულად არის BMC-ს კლინიკური დირექტორი. კიდევ ერთხელ მოგესალმები, სოსო. მოგესალმები, თამარ, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. და ტრადიციულად გეტყვი, რომ მიხარია, რომ ჩემი სტუმარი ხარ დღეს ამ ეთერში. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი სიამაყით ვისაუბრებ დღეს ბათუმის სამედიცინო ცენტრზე, ჩვენს კლინიკაზე, როგორც ერთ-ერთ წარმატებულ კლინიკაზე არა მარტო რეგიონში და ველოდები თამარის შეკითხვებს. კი, სოსო, მოკლედ, მაგრამ ტრადიცია არც ამ ეთერში დავარღვიეთ და ერთგვარი ექსკურსისთვის, თუ რა იყო წლის განმავლობაში მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულად რამდენიმე შემთხვევა და кейსი ამოვიღეთ და ჯერ სიუჟეტი ვნახოთ, შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. ჩვენ შევძელით. ეს შემთხვევა მქონდა დაახლოებით 1 წლის წინ ბათუმის სამედიცინო ცენტრში. ახალგაზრდა გოგო 34 წლის შემოვიდა მიმღებ განყოფილებაში, მოცემცემი არის მის დიაგნოზით და ხარის უკმარისობით დაუდგინდა ეს დიაგნოზი ტაკოცუფოს კარდიომიოპათია. რა არის ტაკოცუფოს კარდიომიოპათია? ეს არის დაავადება, რომელიც არის ძალიან იშვიათი და ქვია ამ დაავადებას ტაკოცუბო, არის იაპონურად რვაფეხების დამჭერი, ესეთი ქვევრი, trap mache, აი ამ ქვევს დებნენ ზღვაში და იქ როცა ჩაძრებოდა კარდიომიოპათია, ჩაძრებოდა რვაფეხა, აღარ გამოდიოდა და თვითონ ვიზუალურად ანგიოგრამაზე ჩანს, გავს აი ამ ქვევს ანგიოგრამა. კარდიოლოგი იმ იშვიათი გულის დაავადებას აღწერს, რომელიც ექიმმა წარმატებით დაძლია. სულ რამდენიმე თვიანი მკურნალობის შედეგად ტაკოცუბო, რომელსაც სხვაგვარად გატეხილი გულის სინდრომს უწოდებენ, უკუქცეულია. რეზულტატი სწორად დასმული დიაგნოზის შედეგია. როგორც კარდიოლოგი ამბობს, იდენტური მახასიათებლების გამო არაზუსტი დიაგნოზი ხშირია. ტაკოცუბოს კარდიომიოპათია არის ძალიან იშვიათი დაავადება, როგორც გითხარით, ძირითადად ქალებში, რომელიც აღმოცენდება სტრესის ფონზე ძალიან ხშირად. ეტიოლოგია და მიზეზები თუ რატო ვითარდება ეს მდგომარეობა ბოლომდე არ არის ცნობილი. ძალიან გავს ეს დაავადება მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტის სიმპტომებს, ასევე გულის მძიმე კარდიომიოპათიების სურათი ისახება ხოლმე და არასწორი დიაგნოსტირების შემთხვევაში შეიძლება სავალალოდაც დამთავრდეს მწვავე ფაზაში, თუ ტაკოცუბოს კარდიომიოპათიამ გამოიწვია გულის მწვავე უკმარისობა. ხოლო თუ სწორად დაისვა დიაგნოზი და შესაბამისად ადეკვატური მკურნალობა ჩაუტარდა პაციენტს, აბსოლუტურად კეთილსაიმედო გამოსავალი აქვს ხოლმე, როგორც მოხდა ჩვენ შემთხვევაში. ჩვენს პაციენტთან ასევე რა დაახლოებით 1.5 ნახევარში გაკეთებულ ეკოსკოპიაზე აბსოლუტური ნორმა დაფიქსირდა ეკოსკოპიური მონაცემებით, მიტრალური მძიმე ნაკლოვანება შემცირდა ზომიერ ნაკლოვანებამდე, განდევნის ფრაქცია გამოვიდა სადღაც 55%, რაც აბსოლუტური ნორმაა. რამდენიმე თვეში, კიდე 2-3 თვეში ფოლოუ-აპზე, მიტრალური ნაკლოვანება მძიმე ხარისხი შემცირდა მსუბუქ ხარისხამდე. BMC-ს და კლინიკის ორთოპედ ტრავმატოლოგის ანგარიშზეა წარმატებით ჩატარებული ისეთი რთული ოპერაცია, რომელიც მენჯ ბარძაყის თანდაყოლილი მაღალი ამოვარდნილობის დასაძლევად გაკეთდა. ოპერაციისთვის სამზადისი 1 წელი გაგრძელდა. საბოლოოდ პაციენტმა 33 წლიანი ოცნება აიხდინა. რამოდენიმე ექიმთან ვიყავი, სადაც სირთულეებიც ახლდა და მეუბნებოდნენ, რომ უკეთესობა იყო ოპერაცია არ გამეკეთებინა და ყოფილიყავი ამ სტატუსით. ერთ მშვენიერ დღესაც მოხდა ისე, რომ გავიგე რაული ტაქსაძის შესახებ. მართლაც დიდი იმედი არც მქონდა, გადაწყვეტილი მქონდა იმედი, როცა შევხვდი ამ ადამიანს. ჩემი სიტუაცია რო აუხსენი ყველაფერი თუ რა როგორ იყო, ამის შემდეგ რაული ექიმმა მირჩია, რომ უნდა გამეკეთებინა ოპერაცია, რომელიც თვითონ მოკიდებდა მან ხელს და ისე გააკეთებდა, როგორც
შეეძლო, მაგრამ დიდი იმედი მაინც არ მქონდა. ბევრი სირთულეების და ბევრი შეხვედრების მერე გადაწყდა თითქმის ორწლიანი ურთიერთობის შემდეგ, რომ მე გამეკეთებინა რაულ ექიმთან ოპერაცია, რომელსაც არც ველოდით ასე შედეგი თუ იქნებოდა, მაგრამ ბევრად კაი შედეგი მაქვს. ასეთი სახის ოპერაციის შესრულება არა მონოპროფილურ კლინიკაში ფიქრის კი არ შეიძლება და კანონიც არ ითვალისწინებს. რა თქმა უნდა, მულტიპროფილური კლინიკა არის საჭირო, სადაც არის მაღალტექნოლოგიური კვლევები, კომპიუტერული კვლევა, MRI კვლევა, ინტრაოპერაციულად ასე ვთქვათ, ევოგი, რომელიც მეშვეობითაც ხშირ შემთხვევაში ინტრაოპერაციულად კვლევებს ვაკეთებთ და ვამოწმებთ ჩვენივე სხვადასხვა ეტაპობრივ ოპერაციის ეტაპებზე შესრულებულ სამუშაოს ასე ვთქვათ, ვამოწმებთ რა ხარის სვირებთ და ამიტომ აუცილებლად საჭიროა როგორც მულტიპროფილური კლინიკა, ასევე გუნდის შერჩევა მნიშვნელოვანია აქვს. ნებისმიერ დროს შესაძლოა ანგიოლოგიური გუნდი ჩართულიყო. ბათუმის სამედიცინო ცენტრში პირველად გაკეთდა და ამ დრომდე ექსკლუზიური სერვისია მალთაშუა დისკის მცირე ზომის თიაქრების მკურნალობა მინიინვაზიური უსისხლო ოპერაციით. პროცედურა გულისხმობს სპეციალური აპარატის საშუალებით დისკის ხრუში სპეციალური ჟელეს შეყვანას, რაც საშუალებას აძლევს ხერხემალს ფუნქცია დაუბრკოლებლად შეასრულოს. შემდგომი, რასაც ჩვენ დღესდღეობით ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ, ეს არის მინიინვაზიური ჩარევები, ეგრეთ წოდებული უსისხლო ოპერაციები, რაც კეთდება ლაზერით, ნეიროთერმით, ოზონის შეყვანით დისკში, რაც იწვევს დისკის აღდგენას. დილით ვიღვიძებდი, როგორ ვიცი, აი ძალიან დამძიმებული, კივილით. ასე მეგონა, რომ მთელი ღამე აი რაღაცა ტვირთი მედო კისერში. ბატონმა მოგზავნა, მირჩია, გამეკეთებია ეს პატარა ოპერაცია და გავიკეთე. პროცედურა სადღაც 9:30 საათის განმავლობაში გაგრძელდა, კივილი საერთოდ არ მიქნია, რაღაცა პატარა ხუთწუთიანი ალბათ ეს დისკომფორტი და მეტი არაფერი. აბსოლუტურად. გამოვედი, ჩვეულებრივად ჩემი ფეხით შევედი, ჩემი ფეხით გამოვედი. ერთი კვირის განმავლობაში ვიგრძენი, რომ არანაირ კისერი აღარ მტკივა. ვარ ჩვეულებრივი ადამიანი, შემძლია ისერი ვამოძრავო იქეთ-აქეთ, რაც შეზღუდული მქონდა. BMS აქვს კიდევ ერთი ექსკლუზიური სერვისი. საჭიროების მქონე პაციენტებს ცვლის სიმკვრივის აღდგენას თავაზობს. იმის გათვალისწინებით, თუ რა სტადიაშია ოსტეოპოროზი, კლინიკის ენდოკრინოლოგთა და ტრავმატოლოგთა გუნდი გთავაზობთ დაავადების როგორც მედიკამენტოზურ, ისე ქირურგიულ მკურნალობას. რაც ვიმკურნალე, იმის მერე შეიცვალა, რომ ლოგინიდან წამოვდიქ ფეხზე. და მას მერე დავდივარ, ინმეზე არ ვარ დამოკიდებული. პროპოროზი ქონდა ადრე, რომ დროზე მოეხელეს ჩემთვის, ამ მდგომარეობაში არ ჩავდგებოდი. მხოლოდ BMS-ის თავაზობს პაციენტებს ფარისებრი ჯირკვლის ოპერაციისას ისეთი სისტემის გამოყენებას, რომელიც საშუალებას აძლევს ექიმ ენდოკრინოლოგს პარალელურად აწარმოოს ხმის ნერვის მონიტორინგი. თანამედროვე საშუალება თავიდან აგაცილებთ ისეთ გართულებას, როგორიცაა ხმის ჩახლეჩვა ან დაკარგვა. შეიძლება ქირურგის დროს დაზიანდეს ის ნერვი, რომელიც აინერვირებს ხმოვან იოგებს. ანუ ეს ნერვები გვაქვს, ანუ ორი, როგორც ანუ შექმნილია, ესე ვთქვათ, ერთმანეთისთვის, ალბათ იმის თქვათ, ერთი მხარე თუ დაზიანდა, მეორე მაინც იყოს, მაგრამ ერთი მხარის დაზიანებაც იწვევს უკვე ხმის ტემბრის შემცირებას და ხმის პრობლემებს. და ეს ოპერაციები, რომლებიც ჩატარდა დანერგილი, როგორც ასეთი ეს მეთოდი არ ყოფილა, ეს ნამდვილად ვიცით და დღეიდან უკვე იმ რამდენიმე კვირის წინ, როდესაც ჩატარდა ეს ოპერაციები, შეიძლება ითქვას, რომ ეს მეთოდი არის სრულიად დანერგილი და გამოყენებადი ჩვენს რეგიონში. მეც პირადად მაგალითად პაციენტებს რეკომენდაციას უწევდი, ან სხვა ქალაქში წასვლისთვის ან საზღვარგარეთ წასვლისთვის, ეს ის არის, რასაც ქვია თანამედროვე ფარისებრი ქირურგიის უმაღლესი დონე, ყველაზე თანამედროვე დონე და ძალიან, ესე ვთქვათ, მიხარია მე, რომ ეს შესაძლებელი გახდა უკვე ჩვენთან და იმავე ხარისხით და იმავე დონეზე, როგორც ეს საუკეთესო კლინიკებშია მსოფლიოში. გარდა ამისა, ფარისებრი ჯირკვლის ოპერაცია კეთდება შიდა ნაკერების გარეშე, უმცირესი განაკვეთით, რითაც ასევე მინიმუმამდეა დასული პოსტოპერაციული გართულებები. მოკლედ
ერთგვარი ექსკურსი იყო სოსო, თუმცა ბევრად მეტი გაკეთდა წლის განმავლობაში და მე პირადადაც ვიყავი ამ განვითარების მომსწრე რა, ახალი ეტაპებიც გაიარა მოკლედ კლინიკამ ამ წლის განმავლობაში. ძალიან საინტერესო სიუჟეტი იყო. მაყურებლისთვის მინდა თქვა, რომ ბათუმის სამედიცინო ცენტრი ფუნქციონირებდა მანამდე როგორც ფსიქიატრიული დაწესებულება. 2018 წელს დაემატა სამშობიარო დეპარტამენტი, გარკვეულწილად რისკის შემცველი იყო, მაგრამ ძალიან საინტერესო პროექტი იყო. დავამსხვრეს სტერეოტიპები, რომ ფსიქიატრიის ბაზაზე შეიძლება შექმნილიყო ძალიან მძლავრი სამშობიარო დეპარტამენტი. 2018 წლის შემდეგ 2019 წელს დაფუძნდა სომატური დაწესებულება მრავალპროფილური და ერთადერთი დაწესებულება ბათუმის სამედიცინო ცენტრი, სადაც ფუნქციონირებს ყველა ეს სერვისი, როგორც ფსიქიატრის მიმართულება, როგორც სამშობიაროს მიმართულება, როგორც სომატური მიმართულება სულ ყოფილად. და ვემზადებით ძალიან საინტერესო სიახლისთვის, ეს არის კარდიოქირურგიული სერვისი, რომელსაც გეგმავთ უახლოეს მომავალში დაწყებას და ერთადერთი დაწესებულება იქნება ბათუმის სამედიცინო ცენტრი, სადაც იქნება ფსიქიატრიული, სამშობიარო და მრავალპროფილური სომატური ნაწილი, რომელიც ფართო სპექტრით იქნება წარმოდგენილი და სხვა კარდიოლოგია არის და ტატო ექიმი ჩვენი მაყურებელი კარგად იცნობს და ყველა მიმართულება ძლიერდება უფრო ზუსტად. რა თქმა უნდა ძლიერდება და ნუ კარდიოქირურგია სულ სხვა ეტაპია დაწესებულებისთვის და შევთავაზებთ რეგიონსა და არა მარტო რეგიონს საუკეთესო კარდიოქირურგიულ სერვისს თანამედროვე ინფრასტრუქტურით, თანამედროვე აღჭურვილობით, თანამედროვე ინფრასტრუქტურული ბაზით და ჩვენ ვფიქრობთ, რომ შევძლებთ არა მარტო აჭარისთვის, არამედ მთელი საქართველოს მასშტაბით შევთავაზდით სერვისი, რომელიც იქნება მაღალკვალიფიციური და აუცილებლად პაციენტზე ორიენტირებული. კი, რამდენიმე მსხვილი მიმართულება მოქმედებს კლინიკაში, ეს არის იგივე ტრავმატოლოგია, ორთოპედია, ნეიროქირურგია, მათ შორის ჩვენ ვიხილეთ კიდე ერთ-ერთი სიუჟეტში წარმატებულად დასრულებული ოპერაცია, რომლისთვისაც მთელი ერთი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა სამზადისი და ამისთვის ემზადებოდა როგორც პერსონალი და უშუალოდ დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ისე თვითონ პაციენტი და ხო ვიხილეთ შედეგები. რა განაპირობებს იმას, რომ ესე წარმატებით ხორცელდება ეს ოპერაციები და ნუ ცხადია, რომ ეს არ არის მხოლოდ ერთი მხარის შედეგი და არა მარტო პროფესიონალიზმის შედეგი, ანუ ცოტა ბევრი სპეციფიკა. თავი არის გუნდი. მოდი დავიწყოთ აქედან, რომ ჩვენთან მედიცინაში არ არსებობს ერთი მსახიობის თეატრი. ეს არის გუნდი, გააჩნია, ეს არის გეგმიური თუ ურგენტული შემთხვევა, თუ არის ურგენტული შემთხვევა დაწყებული ემერჯენსიდან აუცილებლად, რომელიც 24/7-ზე ყველაზე რთულ кейსებს მართავს, დაწყებული ემერჯენსიდან მერე გადადის შესაბამის განყოფილებაში. ახლა რა ზეც საუბრობთ, ეს იყო გეგმური შემთხვევა, სადაც ტრავმატოლოგ ორთოპედთა გუნდმა მოამზადა პაციენტი ურთულესი ოპერაციისთვის, ჩაერთო მთელი გუნდი და საუკეთესო შედეგი დადგა. არამედ ტრავმატოლოგ ორთოპედთა გუნდი, არამედ ყველა მიმართულებით ასე მუშაობთ, მუშაობს გუნდი. ერთი შეხედვით თითქოს წარმოუდგენელი იყო, რომ ბათუმში ამ სირთულის ოპერაცია შეიძლება გაკეთებულიყო. რაც მთავარია, პირველად გაკეთდა და ჩვენ რაღაცა ვცდილობთ, ახლა საუბრობთ კლინიკური დირექტორი და რაღაც თანაწამყვანი, ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ნაკადი შეწყდეს თუნდაც დედაქალაქისკენ ან საზღვარგარეთ გადინება არ იყოს და ჩვენ შევძლოთ მართვა იმ პაციენტების, რომელიც არის ურთულეს. დღეს ბათუმის სამედიცინო ცენტრში არის 32 რეანიმაციული საწოლი, 384 საწოლზეა ერთ-ერთი ყველაზე დიდი დაწესებულება მთლიან საქართველოში. როგორც ფსიქიატრიული მიმართულება, ნუ რეგიონში ბუნებრივი არ არის, არც გურიაში, არც სამეგრელოში და ჩვენზე არის მთლიანად მობმული. გარდა ამისა, ჩვენ შევძელით ის მიმართულებები გაგვეუმჯობესებინა, რაც დანერგილი იყო და ძალიან დიდი შრომა არის ბათუმში ჩადებული და ზოგადად აჭარაში სამედიცინო პერსონალის მიერ და ჩვენ რაც მთავარი რაც შევძელით, რომ აი სულ ცდილობდით ბათუმის სამედიცინო დაგვინერგა ისეთ მიმართულებები, რომელიც არ იყო აჭარაში და მაგალითად კუთხით რეგიონში. მაგალითად ანევრიზმების კუნალობა სტენგრაფტირებით ანგიოლოგიური ჯგუფი ჩამოვიყვანეთ თბილისიდან 24/7-ზე საუკეთესო გუნდი, რომელიც მუდმივად აი ესე რაღაც კი ერთგვარი რაღაცა ინოვაციური მიდგომებით
კეთდება მის ოპერაციები და ხო ჩვენი სტუმრები ყოფილან სწორედ იმ გუნდის წევრები რომლებიც ჩამოდიან ხოლმე თქვენი მოწვევით დედაქალაქიდან დაკეთებენ ახ ოპერაციებს ნახეთ ჩვენ მაყურებელი ჩვენ გადაცემის ფარგლებში გახდა ესეთი რთული ოპერაციების მომწერ როგორც არის საძილი არტერიებზე ჩატარებული ოპერაციები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ძალიან აქტიური კოლაბორაცია არის მოწვეული და ადგილობრივი კვალიფიციური სპეციალისტებისგან ჩვენ ერთად მუშაობთ და ერთად ვქმნით ამ ხარის და ვფიქრობ რომ დღეს ბათუმის სამედიცინო ცენტრი ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო დაწესებულება საქართველოს მასშტაბით რომელიც ყველა სპექტრის პაციენტს ფარავს და შეუძლია მართოს ურთულესი პაციენტები 24/7-ზე. კი და ვინაიდან სოსო შევეხეთ სისხლძარღვთა ქირურგიას მოდი აქვე ვთქვათ აქციის შესახებ რომელიც გაქვთ BMS-ში ჩამოდის ბატონი თემური მოსიავა რა სთავაზობთ ამ შემთხვევაში ხო რა ტიპის აქცია ზოგადად ვცდილობთ როგორც მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის კონი დაწესებულება ხშირად შევთავაზოთ ხოლმე ჩვენს პაციენტებს აქციები ბატონი თემურ მოსიავა არის პროფესორი ერთი საუკეთესო ანგიოქირურგი რეკონსტრუქციული ქირურგი მათ შორის და პარასკევს შეუძლია პაციენტებმა მომართოთ 50%-იანი ფასდაკლებით მიიღონ სრული სპექტრის ანგიოლოგიური დახმარება და რასთავარი კვალიფიციური და სანდო სამედიცინო დახმარება. კი და მსხვილი დეპარტამენტია ცხადია კარდიოლოგიაც, ტრავმატოლოგიაც, ქირურგიაც, გინეკოლოგიაც და ასე შემდეგ, თუმცა ყველაზე მთავარი და აი ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი რგოლი კლინიკისთვის არის მაინც ემერჯენსი, იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანი გადის ემერჯენს, რომელიც არაგეგმიურად გადაუდებლად ხდება კლინიკაში და საკმაოდ მძლავრად არის აქ სერვისები და როლები და ფუნქციები განაწილებული თქვენს ბაზაზე, თქვენ შემთხვევაში. ხო, როგორ დაახასიათებდით აი ემერჯენს და მდებარეობითაც ძალიან ბევრი ნიუანსია, რაც ევროპის სტანდარტებს უნდა პასუხობდეს და პირველ რიგში რაც ყველაზე თვალში მოსახვედრია ერთიფცეში არის განლაგებული ყველა ის საჭირო რგოლი და ის მიმართულება რომელიც აუცილებელია გადაუდებელი სამედიცინო დახმარების დროს ჩვენ ემერჯენსი აღებული ახალი რეგულაციით თანამედროვე ინფრასტრუქტურით ერთიფცეში არის მოთავსებული რეანიმაცია, საოპერაციო ბლოკები, რადიოლოგიური დეპარტამენტი, ენდოსკოპიური მიმართულება, საოპერაციო და ნუ ყველა ის რაც იმ მომენტში ჭირდება პაციენტს სიცოცხლისთვის ყველაზე მნიშვნელოვან წამებში. ანუ ემერჯენსი მთავარი არის რომ დროუდრე სიცოცხლე. შესაბამისად ჩვენ ასე დავგეგმეთ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი დავზოგეთ დრო და ყველა ის მიმართულება რომელიც საჭიროა ემერჯენსისთვის მოათავსეთ ერთ სივრცეში და პაციენტი ღებულობს მინიმალურ დროში ყველა იმ სამედიცინო სერვისს რომელიც აუცილებელია მის სიცოცხლის გადარჩენისთვის და ჩვენთან გარდა ემერჯენსისა იქ მონაწილეობს ყველა ის მიმართულება განყოფილებები რომელიც პროფილური არის მისთვის და ქირურგია მათ შორის რა თქმა უნდა ქირურგია, ნევროლოგია, კარდიოლოგია, რეანიმაცია ყველა ის პროფილი რომელიც აუცილებელია პაციენტის სიცოცხლის გადარჩენისთვის და ჩვენთვის ყველაზე მთავარი არის რომ პაციენტის საუკეთესო ინტერესი არის გათვალისწინებული ყოველთვის. კი, ეს ყოველთვის ყველაზე მნიშვნელოვანია და რახან რეანიმაცია ახსენეს ოსო, მე აი ბოლოს შემთხვევით მინდა დავიწყო, რომელიც მთელმა ქვეყანამ გაიგო ამ кейსის შესახებ, ასე ვთქვათ, როდესაც მაღალმთიან აჭარაში მოხდა შემთხვევა, ავტომობილი დაეცა ბიჩს და ძალიან ფაქტობრივად თვის განმავლობაში ძალიან ურთულესი პერიოდი გაიარა როგორც გუნდმა, რეანიმაციის გუნდმა, თავისთავად თვითონ პაციენტმა, თუმცა წარმატებით დასრულებული მაგალითია იმართა პაციენტი იმგვარად, რომ მოხდა მისი სიცოცხლის შენარჩუნება, სასიცოცხლო ფუნქციებით და ხო, ესეც ალბათ ერთ-ერთი წარმატების ის იყო, ხშირად მივეცით ინტერვიუ ამ პაციენტთან დაკავშირებით, ძალიან საინტერესო შემთხვევა იყო, ახალგაზრდა მამაკაც დაეცა მანქანა, უმძიმესი ტრამვაი with მრავალი ორგანოს დაზიანებით მოხდა ჩვენს დაწესებულებაში, ემერჯენსივე ჩაუტარდა პირველადი გადაუდებელი დახმარება, შემდეგ საოპერაციო ბლოკში შევიდა, ჩაუტარდა რამდენიმე ოპერაციული მკურნალობა, შემდეგ რეანიმაციულ განყოფილებაში. ეს არის თვალსაჩინო მაგალითი როგორ მუშაობს გუნდი და არა ერთი ადამიანი და ამ გუნდურობამ ჩვენ შევძელით
მიაღწია საუკეთესო შედეგს. ეს პაციენტი დღეს გაწერილია, ალბათ გვიყურებს და მიხვდება ვიზიტს არის საუბარი და დიდი პატივისცემით მოვიკითხავ. ჩვენ არერგზის ქონია კომუნიკაცია და მთელი ღირსება რა არის ამ შემთხვევაში, რომ პაციენტი უნდა ხვდებოდეს ის სამედიცინო დაწესებულებაში, სადაც ყველა პროფილი, ყველა მიმართულება არის და პაციენტს ჩაუტარდება ყველა ის აუცილებელი გადაუდებელი სამედიცინო დახმარება, რომელიც საჭიროა მის სიცოცხლის გადარჩენისთვის. მაგრამ უნდა იცოდეს, რომ საიმედო ხელში ანამდვილად გავაგრძელებთ ცოცხალ რამ ჩვენ ისე გვაქვს ცოტაოდენ დრო ეთერის გასვამდე, თუმცა ტრადიციულად რუბრიკის დრო ახლა ჩვენს ეთერში და მოკლედ ჩვენმა მაყურებელმაც კარგად იცის, რომ გვაქვს რუბრიკა ექიმი გვირჩევს. ამჯერად ჩვენ უნდა მოვისმინოთ, თუ რატომ უნდა აირჩიონ ადამიანებმა კლინიკა BMC, რას გვეუბნებიან კლინიკის ხელმძღვანელები, რა უპირატესობა აქვს, რა სერვისები აქვს, რაც სხვაგან არ არის, რასაც სხვაგან ვერ იპოვით და რის გამოც უნდა მიაკითხოთ კლინიკა BMS. მოგეხსენებათ, კლინიკა BMC არის მრავალპროფილური, მრავალტექნოლოგიური სამედიცინო ცენტრი, რომლის ისტორიაც დიდ პერიოდს წარმოიცავს, 2018 წლიდან ჩვენ ვართ ამ ბაზაზე. დღეს მინდა გესაუბროთ სამი მნიშვნელოვანი ფაქტორის შესახებ, თუ რატომ უნდა გააკეთოთ არჩევანი კლინიკა BMC-ზე. პირველი ფაქტორი, რომლითაც ჩვენ ძალიან ვამაყობთ, ჩვენი გუნდი ძალიან ამაყობს, არის ის, რომ ამ კლინიკაში მუშაობენ პროფესიონალები, გამოცდილი კადრები, რომლებმაც შექმნეს არაერთი წარმატებული სამედიცინო ისტორია და ამისთვის ძალიან დიდ მადლობას ვუხდით. თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ გუნდს შეუძლია ნებისმიერი სირთულის სამედიცინო ისტორიის მართვა. მეორე ასევე ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის და რომელსაც ძალიან დიდ ყურადღებას უთმობს მენეჯმენტი, ეს არის მაღალტექნოლოგიური ბაზის არსებობა. გულისხმობ იმას, რომ აქ ნებისმიერი, ანუ ჩვენს კლინიკაში ნებისმიერი სირთულის კვლევების ჩატარება შეუძლია მომხმარებელს. თუმცა აქვე ხაზს გავუსვამდი, რომ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ადამიანური რესურსის გარეშე წარმოუდგენელია და ამ ნაწილშიც, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან ვამაყობთ რადიოლოგებით, მათ აქვს ძალიან დიდი გამოცდილება. და მესამე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის გარემო, რომელზეც რუნვაც პრაქტიკულად დაარსების დღიდან დავიწყეთ. ოჯახური გარემო, რომელსაც დღეს BMS-ის გუნდი ქმნის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია პაციენტის გამოჯანმრთელების პროცესში. გისურვებთ ჯანმრთელობას და ასევე გისურვებთ, რომ ჩვენი სერვისების გამოყენების შემთხვევაში ყოფილიყავით მაქსიმალურად კმაყოფილები, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი გუნდის მთავარი ინტერესია, რომ პაციენტი იყოს კმაყოფილი. ძალიან მიზნობრივად ჩამოვაყალიბა დიანამ, თუ რატო BMS-ი. ხო, ძალიან დიდი მადლობა მინდა დიანას გადაუხადო იმ შრომისთვის, რომელიც გასწია არა მარტო ბათუმის სამედიცინო ცენტრის, არამედ ამ გადაცემისთვის. დღეს რომ ეთერში ვარ და ასე ვსაუბრობ, აბსოლუტურად დიანას დამსახურებაა და მინდა კიდევ ერთხელ მადლობა უთხრა იმ მოხმარებისთვის და იმ მოტივაციისთვის, რომელმაც მომცა საშუალება, რომ დღეს ამ სკაზე რაღაცა თქვენთან ერთად ყოფილიყო. ჩემი კოლეგა ფათაშურის დიანა ჟურნალისტი იყო მანამდე და კარგად იცი სპეციფიკა სოსო. ხო და ძალიან კარგად ჩამოაყალიბა პრინციპში, აი ეს ზუსტად უპასუხა კითხვებს, თუ რატომ BMC და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რაზეც გამახვილებული იყო ყურადღება იმ ჩვენს რუბრიკაში, ეს იყო გარემო, რომელიც ხვდება პაციენტს და ეს ნამდვილად არის მნიშვნელოვანი გამოჯანმრთელების და მკურნალობის პროცესში, გარდა იმისა, რომ უნდა იყოს კვალიფიციური კადრი, კვალიფიციური მედპერსონალი, არა მარტო ექთანი თუ ქირურგი, არა მარტო ექიმი ან ქირურგი მკურნალი, არამედ ექთანთა რგოლი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი მიმართულება, რომელსაც ახლა დროის სიმწირის გამო და გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე ვერ ვისაუბრებთ ამ ეთერში, თუმცა არ მინდა ყურადღების მიღმა მაინც რომელიმე გამომჩეს და აუცილებლად უნდა ვთქვა, ენდოკრინოლოგია, რადიოლოგია ერთ-ერთი ბოლო გადაცემა, რომელზეც მე და შენ ერთად ვისაუბრეთ ჩვენ სტუმრებთან ერთად და პლუს ამას უროლოგია,
და ჩვენ ვთქვით კიდევაც ამეთეში რომ ძლიერდება BMC უროლოგის მიმართულება და რეგიონში აი წამყვანმა კადრებმა მოიყარა თქვენთან კლინიკაში თავი. ხო, ბათუმი 13 ცენტრი არის 24/7-ზე, ანუ დღეღამის განმავლობაში გადაუდებელი უროლოგიური დახმარება, რომელსაც ხელმძღვანელობს ბატონი გელალომაძე, ქალბატონი ზია დიდმანიძე და ის გუნდი, რომელიც საუკეთესოა და ვენდობით. აი ეს მოკლედ ვიტყვი, რომ კიდევ ერთხელ დაუბრუნდები ბათუმი 13 ცენტრი ფსიქიატრიული დაწესებულების შემდგომ, როგორც განვითარდა, დარჩა მთავარი პროფილი, ეს არის ფსიქიატრია, თავის ყველა მიმართულებით, რომელიც საქართველოში ანალოგია რა აქვს, დაემატა სამშობიარო და მრავალპროფილური სომატური ნაწილი. ეს არის კარდიოლოგია, რომლის ხელმძღვანელი არის ტატო ჯახია, ემერჯენსი ნათია ბაბოხადია, ქირურგია ბატონი ემზარ დიასამიძე, ნეიროქირურგია ბატონი ნოგზარ გურგენიძე, ანგიოლოგია, ეს არის ბატონი ვარცხები თემურუაძე, თბილისიდან მოწვეული არაჩვეულებრივი სპეციალისტი, ჩემი მეგობარი. ჩვენ გავაძლიერეთ ტრავმატოლოგია, ორთოპედია, ეს არის ბატონი რაულ პაქსაძე, თავისი რაღაცა ინოვაციური მიდგომები. ჩვენ გვაქვს თერაპიული მიმართულება, ქალბატონი მადონა შაინიძე, ნევროლოგიური ნათია ბაბუხადია და ბევრი ისეთი მიმართულება შევქვენით, რომელიც იყო დეფიციტური აჭარისთვის, აი თუნდაც ნევროლოგიაში თრომბოლიზისური მკურნალობა, უროლოგიაში ლითოტრიფსიული მკურნალობა, კონტაქტო ლაზერული დაშლა კენჭების, ნეიროქირურგიაში თანამედროვე მიდგომები, რომელიც ნახა ჩვენმა მაყურებელმა, ეს არის ოზონოთერაპია, ეს არის მცირე ინვაზიური მკურნალობა სხვადასხვა ხერხემლის პათოლოგიების, ჩვენი ქირურგიული მიმართულება, რომელიც ფაქტობრივად ყველა ოპერაციას უსისხლოდ, ეგრეთ წოდებულად, ლაპარასკოპულად ვატარებთ ბატონი ემზარ დიასამიძის მეშვეობით, ჩვენთან დღის ორდინატორია ბატონი გოჩა მარკოიძე. ანუ ჩვენ შევქმნით გუნდი, სადაც პირველ რიგში რაც უნდა იგნოს პაციენტებს, არის უსაფრთხოება და ჩვენ მთელი მედიცინის ღირსება რაც არის, რომ არ ვავნოთ, კი არ ვავნებთ არამედ კურნალოს პაციენტებს საუკეთესო მეთოდებით და თანამედროვე გაიდლაინებით და პროტოკოლებით. კი, და სამომავლოთაც საკმაოდ დიდი ამბიციები და გეგმები გაქვთ. გადაცემის დასაწყისში ახსენესო, უახლოესი ეს არის კარდიოქირურგია, დღე-დღეზე ელოდებით მოკლედ ლიცენზიას და ახალი სეზონიდან. ეს ისეთი არის, რა ქვია, ძალიან საინტერესო ჩვენთვის, არამარტო ჩვენთვის, აჭარისთვის, მთელი საქართველოსთვის. ჩვენთან რამდენიმე დღეში დაიწყება კარდიოქირურგიული სერვისი, სადაც ავსტრიიდან მოწვეული ბატონი ოტო პროფესორი, ერთ-ერთი საუკეთესო კარდიოქირურგი არამარტო საქართველოში, არამედ მთელს ევროპაში, თავისი გამოცდილებით, ცოდნით, თავისი ღვაწლით იქნება ბათუმში 24/7-ზე მუდმივად მის გუნდთან ერთად, ბატონი შალვა ბაშარული, ბატონი გიორგია არჯოვანიძე, ის და ცნობილია, იცნობენ ბათუმში საუკეთესო ბიჭები, საუკეთესო ექიმები, საუკეთესო ადამიანები და ეს გუნდი შექმნის საუკეთესო კარდიოქირურგიულ სერვისს და მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიანის კარდიოქირურგიული პრობლემა გადაწყდება საუკეთესო ბათუმის 13 ცენტრში. მეც ამის იმედი მაქვს, უბრალოდ დარწმუნებული ვარ ამ ყველაფერში. სასო ჩვენ დასაწყისშიც აღვნიშნეთ, რომ ეს ერთგვარი შემაჯამებელი გადაცემა იყო, დღევანდელი ეთერი, იმიტომ რომ საფხულის უქმეებისთვის ვემზადებით, თუმცა ვემზადებით მარტო ჩვენ, ჩვენი სტუდია და ეს გადაცემა ცხადია კლინიკა მუშაობას აგრძელებს 24/7-ზე და ცხადია ახალი ენერგიით ჩვენც შემდგომ შეუდგებით უკვე იმის მიხედვით, იმ სიახლეების მიხედვით მუშაობას, რაც კლინიკაში იქნება და იმ სერვისების გათვალისწინებით, რომლებიც დაინერგება, ცხადია ამაზე მაყურებელს უამბობ. სანამ ფინიშისკენ წავალთ, აუცილებლად მინდა ვთქვა, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო TV25-ს, თელს შემოქმედებით გუნდს, ყველას აი ხელს უქნევ, სარკიდან მიყურებენ, აქეთას მიქნევენ ხელს, განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო მამუკას აუცილებლად. ძალიან ძალიან დიდი მადლობა ყველას, განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო თამუნას, რომელიც შემაძლებინა არაზუ ცხოვრებაში არ მიფიქრია თანაწამყვანობაზე და ასე გამოვიდა, რომ უკვე მე რამდენი გადაცემა არის, როცა უძღვები თამუნასთან ერთად, თავარ
წამყვან თან ერთად. აღარ არის უკვე ჩვენ შორის თავარი რომელი ხალის ხოვანის ასო და ტევე 25 იმისთვის რომ მოგცა არამატომე ბათუმის 300 ცენტს საშუალება რომ წავდექით მაყურებლის წინაშე ჩვენი გულწრფელი და მართალი ემოციებით და მე მგონი გამოგვივიდა ერთად. კი, ნამდვილად და არამარტო შენ მეც ვიზრდები შენთან და კლინიკასთან ერთად, ასე ვთქვა და რაღაცა მეტად ვიხედები უფრო ამ სამედიცინო ნიუანსებში. მადლობა თანამშრომლობისთვის, მადლობა მაყურებელს იმისთვის, რომ მთელი ეს წლის განმავლობაში ჩვენს გვერდით იყო და გვიყურებდა ერთგულად. ეს იყო გადაცემა ჩემი ექიმი, როგორც დასაწყისში აღნიშნე, დღევანდელი ეთერით დავხურეთ სეზონი. ერთი თვითისვენებს გადაცემა ჩვენი ექიმი სექტემბრიდან დაგიბრუნდებით. ჯანმრთელობას გისურვებთ. ნახვამდის.